შუა დღისამდე პირდაპირ ეთერშია, დაგიბრუნდით სტუმართან ერთად და უნდა ვისაუბროთ ძალიან საინტერესო თემის შესახებ, რომელიც ეხება ინკლუზიური განათლების დანერგვას საქართველოს პროფესიული განათლებისა და გადამზადების სისტემაში. პროექტის დირექტორი მარიკა ზაქარიაშვილი ყავს სტუმრად. მოგესალმებით, ქალბატონო მარიკა, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. დიდი მადლობა. თავიდან რომ დავიწყოთ იმითი, რა არის ამ პროექტის მიზანი და რას გულისხმობს ის? მე ყოველთვის ესე ვიწყებ ხოლმე, რომ ეს არის პროექტი. ანუ ეს არის სახელმწიფო ინიციატივა, რომ ყველა პირს ჰქონდეს ხარისხიანი განათლება მიწოდებული, როგორც ზოგადი განათლების საფეხურზე, ანუ სკოლაში, ასევე პროფესიული განათლების საფეხურზე და მომავალში ეს უნდა იყოს ხელმისაწვდომი უმაღლეს განათლების საფეხურზე. შესაბამისად, უბრალოდ ნორვეგიის განათლებისა და კვლევის სამინისტრო ეხმარება მეთოდოლოგიურად და ფინანსურად განათლების სამინისტროს საქართველოში, რომ გარკვეული სქემები აეწყოს, მდგრადი სისტემა აეწყოს. ანუ ეს თანამშრომლობა უკვე 10 წელია, რაც მიმდინარეობს ზოგადი განათლების საფეხურიდან დაიწყოს. შესაბამისად, ის გულისხმობს, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს და სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირებს მიეცეთ საშუალება ისწავლონ, ქონდნენ დამატებითი სერვისები, რაც მათ სჭირდებათ საგანმანათლებლო სივრცეში და განიცადონ რეალური პროგრესი. ანუ ეს არ არის მხოლოდ სხვადასხვა ეს სტერეოტიპია ხოლმე, რომ ურთიერთობა ისწავლონ, ურთიერთობა არ, მათ უნდა ისწავლონ, ისევე როგორც ყველა დანარჩენი ადამიანი ისწავლოს, მიიღონ განათლება და ქონდეთ შემდგომში დასაქმების შესაძლებლობა. რამდენი არის ასეთი ადამიანი, თუ არის სტატისტიკური მონაცემები, რომლებიც ამ ყოლაფეში ჩაერთვნენ მაგალითად წელს? დიახ, ანუ სკოლის საფეხურზე 4000-ზე მეტი საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირია საქართველოს მასშტაბით, თვით განათლებას იღებს სკოლაში და პროფესიული განათლების საფეხურზე, ანუ პროფესიულ კოლეჯებში 2013 წლიდან უკვე 256-მა პირმა მიიღო განათლება. და აი ახლა მიმდინარეობს რეგისტრაცია, როგორც ვთქვით, და უკვე 152 პირი დარეგისტრირდა გუშინდელი მონაცემების მიხედვით. ეს დარეგისტრირება ნებისმიერს შეუძლია, ვისთვისაც ეს ხელმისაწვდომია, თუ არის რაღაც ლიმიტი, რომლის იქითაც მაგალითად ვეღარ შეძლებს, რომ იმ წელს დარეგისტრირდეს მსურველი? დიახ, ანუ კარგი კითხვა, მინდა რომ გამოვიყენო ეს შანსი პრინციპში, ანუ რომ პრინციპი ერთი მთავარი იდეაა, რომ ბევრი ადამიანი არის სახში, თქვათ, ვინც დაამთავრა სკოლა და მგონია, რომ შანსი აღარ არსებობს გავიდეს და თქვათ მიიღოს განათლება, პროფესია მიიღოს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ეკონომიკური განვითარებისთვის. ბევრ ქვეყნებში, ანუ მაგალითად გერმანიაში, რომელიც ახლა მახსენდება, უმაღლეს განათლებაზე უფრო პრიორიტეტული არის პროფესიული განათლება, იმიტომ რომ დასაქმების უფრო მაღალი შანსი აქვს. შესაბამისად, ანუ ყველა, ვინც არის საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირი და არის დღეს სახში, მოუწოდებ, რომ მივიდეს ან ადგილობრივ საგანმანათლებლო რესურს ცენტრში, რომელიც ანუ რეგიონში არის, დიახ, თბილისშიც, და ასევე ან პროფესიულ სასწავლებელში, რომელიც არის მაგალითად თბილისში 5, საქართველოს მასშტაბით 20. არის გადაადგილების პრობლემა ამ შემთხვევაში? ონლაინ შევსების საშუალება არსებობს? სამწუხაროდ ონლაინ შევსების რეჟიმი ამ ეტაპზე, ანუ წელს არ არის. ეს ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, საკითხი, რომელიც მუშავდება და შეიძლება დაიხოცოს, მაგრამ წელს სამწუხაროდ მათ მოუწევთ ადგილზე მისვლა, თუმცა თუკი პირს აქვს გადაადგილების პრობლემა, შეუძლია მისი მშობელი ან მეუღლე მივიდეს, უბრალოდ მისი პირადობის მოწმობა წარადგინოს სარეგისტრაციო, ასე ვთქვათ, ადგილს, ასე რეგისტრაცია უნდა გაიაროს და ეს იქნება საკმარისი პირველი ეტაპისათვის. შემდგომში, ანუ უკვე როდესაც რეგისტრაციას გაივლის, ჩვენ სამინისტროს წვდომა გვაქვს ბაზაზე, მათ უკავშირდებიან მულტიდისციპლინარული გუნდის წარმომადგენლები, ხდება მათი შეფასება, უნდა დადასტურდეს, რომ საგანმანათლებლო საჭიროება ნამდვილად აქვს პირს, ვინაიდან ეს უკავშირდება 100%-იან დაფინანსებას და გარანტირებულ ადგილს პროფესიულ სასწავლებელში. ანუ კონკურსის გარეშე, ასე ვთქვათ, ეს პროცესი, თუმცა 100%-იანია ყველა დანარჩენი სტუდენტი, მაგრამ ანუ შეიძლება ადგილების შევსების პრობლემაა ხოლმე, და ამ შემთხვევაში მათ აქვთ ეს. ანუ სახელმწიფო უფინანსებს მათ ამ განათლებას. ყველა სუფინანსებს და მათ შორის ამ ადამიანებსაც. შესაბამისად, ასე ვთქვათ, VET-G არის ესეთი საიტი, სადაც შეიძლება აარჩიონ პროფესიები, ან ადგილზე რომ მივლენ, ძალიან ბევრს ესაუბრებიან ხოლმე რეგისტრატორები და ძალიან კარგია, თუ სკოლის საფეხურზეც გვაქვს საორიენტაციო პროგრამა, თუ მოზარდი ხარ, უკვე დიდი ხანია სკოლაში აღარ ახარ და მათ არ აქვთ ეს მისაწვდომობა, მაგრამ სკოლის მოსწავლეებს აქვთ, რომ აქვს საორიენტაციო შეხვედრები დამრეგებლებთან, ვთქვათ, რა პროფესიები შეიძლება აირჩიონ. და სკოლა ახსენეთ თქვენ, რაღაცა სპეცმასწავლებლები ყავთ ამ ადამიანებს, ხო, როგორც სკოლაში, ისე ალბათ სასწავლებელში. ანუ ეს ის ხარ მარტო სწავლება, ანუ არის რომ დაუშვით მასწავლებელს, მასწავლებელი იცის რა უნდა ასე, მაგრამ ეს რაღაც სხვა სპეციალური მასწავლებლები არიან, ხო, როგორც ვიცი მე. მოგახსენებთ. ანუ ყოველთვის ხას უსვამ ხოლმე ამ საკითხს, რომ რა თქმა უნდა სწავლება პირველ რიგში არის მასწავლებლის, ასე ვთქვათ, ფუნქცია, რომელიც საჯარო კლას ასწავლის დანარჩენ ბავშვებსაც. ხანდახან აქ გაუგებრობები არის ხოლმე და მათი ფუნქციაა, კლასში უნდა იყოს ბავშვი, მაგრამ დამხმარე სპეციალისტი, ანუ სპეც
მასშტაბებელი თქვენ სწორად ბრძანეთ, არის მასშტაბებელი სახე, ასე ვთქვათ, რომლის ფუნქციაც არის მხარდაჭერა გაუწიოს კლასის და მასშტაბებელს, საგნის მასშტაბებელს, რომ უფრო მეტად ჩაერთოს ეს ბავშვის განმარტებელ პროცესში, ვთქვათ, მოამზადოს მასალები მასშტაბებელთან ერთად, ან ინდივიდუალური გეგმა გაუწეროს, მაგრამ ის არ არის ვალდებული ფიზიკა იცოდეს, ისე როგორც მასშტაბებელმა იცის, მაგრამ ვთქვათ, მიეხმაროს ამ ბავშვის შესაძლებლობების ანალიზი, ეს არის სპეცმასშტაბებლის ფუნქცია და გარდა ამისა, ზოგიერთ მასშტაბებელს ესაჭიროება ხოლმე ვთქვათ, განტვირთვა გარკვეულად გაკვეთილოს, ვთქვათ, შეიძლება 45 წუთი იყოს პრობლემა მისთვის. სპეცმასშტაბებელი ეხმარება მას, ვთქვათ, ყურადღების გადატანას. გადაიტანოს ან გაიყვანოს, ვთქვათ, სხვა სივრცეში, თუმცა გვინდა ხოლმე რომ არ გავიდნენ ბავშვები, მაგრამ ზოგჯერ საჭირო ხდება. ეს არის ცალკე პროფესია და ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში ჩვენ გავაკეთეთ სამაგისტრო პროგრამა, რომლის ასე ვთქვათ, წელს პირველი ახალი გამოშვება იქნება 10 ადამიანი და მაგრამ ამ 10 ადამიანის გარდა არიან პედაგოგები, რომლებიც გადიან გადამზადების კურსებს და შემდეგ ამ პოზიციას იკავებენ სპეცმასშტაბებლის. და ეს სახელმწიფო აფინანსებს ამასაც, ეს კარგი ინიციატივაა. თუკი სკოლა მოითხოვს, ეს ასე ვთქვათ, დამატებითი თანხა ამათვის თავიანთი არსებული ბიუჯეტიდან არ იხდიან ამას. მაგრამ აქვე ვიტყვი რომ ეს ასე ვთქვათ საკმარისი არ არის ხანდახან აი რამდენიმე ხნის წინ ამ სოციალურ ქსელებში კრიტიკა ისმოდა ჩვენი მიმართულებით რომ მაგალითად ჩვენ ზოგჯერ მშობლებს უწევთ რომ გადაიხადონ თანხა ვთქვათ აი სანიტარი დაუქირავონ ბავშვი ახსაც ვთქვათ ტუალეტის მოხმარებასთან დაკავშირებით აქვს სირთულეები და ჩვენ ძალიან გვინდა რომ არა მარტო სპეცმასშტაბებში ამ დამხმარე შტატები გაჩნდნენ რომლებიც აი მშობელს ამ პრობლემას მოუგვარებენ. ფიქრობ რომ მენეჯმენტ შეუულია ხოლმე ეს საკითხი მოაგოროს, მაგრამ ხშირ შემთხვევაში რატომღაც აი ეს საკითხი ჯერჯერობით გამოწევა დგასდია. ხა ესეც მინდა რომ ეს ყველაფერი პერსპექტივაში უნდა დაინერგოს თუ არის უკვე ისეთი სკოლები, რომლებიც ამ სერვისით სარგებლობენ. ინკლუზიური განათლება, ზოგადი განათლების საფეხურზე არის სავალდებულო დოგმა, ასე ვთქვათ, კანონით განპირობებული. არც ერთ დირექტორს არ აქვს უფლება უთხრას ბავშვს უარი განათლების მიწოდებაზე და განათლების სამინისტროს არ აქვს უფლება უთხრას უარი სკოლას დამატებით დაფინანსებაზე, როგორც გითხარით, სპეცმასშტაბებელი ან გარკვეული აღჭურვილობების მიწოდება და ასე შემდეგ. უბრალოდ ბევრი გამოწვევაა დაფინანსების საკითხები, ასე ვთქვათ, გვინდა რომ ბევრი ტექნოლოგიური საშუალებები შევიდეს, მაგალითად, უსინათლო და სმენადაქვეითებული ადამიანებისთვის. ხო, განვითარებულ სოფლიოში ისინი აღარ ითვლებიან შეზღუდული შეზღუდვის მქონე პირებად და ჩვენთან არ არის ეს ბრაილერები, მაგალითად, რომელთაც ბეჭდავენ უსინათლოები და ეს პრობლემა შეგაწყვეტინებს ძალიან პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით და გისმენთ. ტექნიკური ხარვეზია როგორ ჩანს გავაგზავნოთ, ანუ ჩემსულოთ რომ ტექნიკურად აღვჭუროთ უკვე უკეთესად იმის რომ ანუ წინ წავიციოთ, ასე ვთქვათ, მარტო სპეცმასშტაბებელი აღარ არის, ხო, ასე ვთქვათ 21-ე საუკუნე, ანუ თუ დაუშვეთ არის მისბავს, მას ჭირდება თარჯიმანი ჟესტების, ხო, ანუ ამ პრობლემას ესაუბრობ თქვენ, ხო? ერთერთი ანუ მოგახსენეთ, თქვათ, როცა სმენის დარღვევის მქონე ბავშვებზე ვსაუბროთ, აქ ორი საკითხია. ერთი, თქვათ, ტექნიკური აღჭურვილობები, რომელიც გარკვეულწილად სმენადაქვეითებულებს ეხმარება და მეორე, რაც თქვენ ბრძანეთ, ჯესტორიანის თარჯიმნები. მაგალითად, პროფესიულ სასწავლებელში ნებისმიერ პირს, რომელიც არის ყრუ და ყრუ ლეგიტიმური ტერმინია, ეს არის, ასე ვთქვათ, არალეგიტიმური ტერმინი. კი, შეგიძლიათ. მათ ყავთ ჯესტორიანის თარჯიმნები, ანუ ამასაც სახელმწიფო აფინანსებს. მაგრამ ჯერჯერობით ეს ვერ ხერხდება ზოგადი განათლების საფეხურზე. ამიტომ ზოგადი განათლების საფეხურ სკოლაში თქვენ თითქმის ვერ ნახავთ ტოტალურად ყრუბავ სკოლაში. ისინი ჯერჯერობით კიდევ სწავლობენ სპეცსკოლებში. რაც ანუ ჩვენი პოლიტიკის ნაწილია, რომ ეს გახდა შესაძლებელი. ამას აქვს თავისი მიზეზი, იმიტომ რომ ძალიან ცოტა რაოდენობით არის ჯესტორიანის თარჯიმნები. ჩვენ გვაქვს სერიოზული პრობლემა, მაგალითად რეგიონში, ზუგდიდში ქონდა პრობლემა, რომ გვაქვს თანხა, არის სტუდენტი, რომელიც არის ყრუ, არის პროფესიული სასწავლებელი ის ოზურგეთში, ზუგდიდში კი არა და ძლივს ვიპოვეთ თარჯიმანი, რომელსაც შეუძლია რომ კვალიფიციურად უთარგმნოს ლექცია, ხო, ანუ აქ ლექციაზეა საუბარი და პრაქტიკის ადგილზე. ამიტომ ეს არის ერთი მიმართულება ახლა, რომელსაც ნორვეგია ძალიან ასე ვთქვათ მხარს უჭერს, რომ გადამზადების პროგრამა იწყება ჟესტორიალის თარჯიმნების ოქტომბრიდან მასშტაბებელთა პროფესიული განვითარების ცენტრის მიერ. რამდენად ბევრია მსურველი მისი, რომ გადამზადდნენ ამ ყველაფერში? პირველ ეტაპზე მშობლები არიან ძალიან მოტივირებულები, იმიტომ რომ თქვენ აი წარმოიდგინეთ, რომ ყავთ შვილი, რომელსაც არ ესმის და თქვენ არ გესმით თქვენი შვილის. აკაც ისიც ანუ მეცნიერულ სამყაროშიც და ყოფით სამყაროშიც არის აზრთა სხვადასხვაობა. არიან მშობლები, რომელთაც მიუღებელია ჟესტურენაზე საუბარი და მათ უნდა ფიქრობენ, რომ თქვა სხვადასხვა მაგალითად ოპერაციების შედეგად, რომელიც აბსოლუტურად მისასალმებელია ჩემი ხედავთ, ანუ კოხლეარული იმპლანტი იგულისხმება, დაიძლევა პრობლემა, მაგრამ პრობლემა არ დაიძლევა, თუკი მას შესაბამისი რეაბილიტაცია არ აქვს და ნებისმიერ განვითარებულ ქვეყანაში კოხლეარული იმპლანტის მქონე პირებს ასევე თქვა ჟესტურენასაც ასწავლია. და შეგეწყვეტინოთ ზარი გვაქვს. კი ბატონო. პირდაპირ ეთერში ხართ, მოგესალმებით და გისმენთ.
პროფტექნიკურ სასწავლებელში რამდენ წლამდე იღებთ? მადლობა ზარისთვის. ერთადერთი მოთხოვნა, რომ მიღების თვალსაზრით არის ის, რომ 9 კლასი უნდა კონდეს დამთავრებული პირს და მას უნდა კონდეს 9 კლასის დამამთავრებელი ატესტატი. რომელსაც გასცემს ნებისმიერი საჯარო სკოლა. დიახ, სადაც დაამთავრა მანეს სკოლა. რეგისტრაციის დროს, ანუ დღეს მაგალითად, არ არის აუცილებელი ატესტატი გამოტანილი კონდეს. მაგრამ ვთქვათ, აი 1-3 კვირა აქვს ამისთვის დრო, იმიტომ რომ მე ხელშეკრულების გაფორმების დროს უნდა წარადგინოს. მეტი ასე ვთქვათ, ზედაზღვარი არ არის, შეიძლება 60 წლის იყოს ადამიანი და მოვიდეს და მიიღოს პროფესია, დაიოფოს პროფესიას. რა პროფესიებზია ძირითადად საუბარი? პროფესიები, ანუ სხვა მრავალფეროვნება, მაგრამ გეტყვით რა არის ძალიან პოპულარული საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირებს შორის, მზარეულობა და ძალიან დიახ, ანუ და ძალიან კარგად გამოსდით. ჩვენ ყავს რამდენიმე ყრუ სტუდენტი, რომელსაც დაამთავრა, ერთ-ერთი ახლა მერიოჩი დასაქმდა ძალიან წარმატებით, იმიტომ რომ ძალიან კარგად აკეთებს, ჩვენზე კარგად მინიმუმი და ანუ ძალიან დიდი შედეგები აქვს. კულინარია. კომპიუტერული ტექნოლოგიები არის ერთ-ერთი ძალიან პოპულარული გასაგებიც არის, იმიტომ რომ არის დასაქმების შანსი და ანუ უსინათლო ადამიანები სწავლობენ კომპიუტერულ ტექნოლოგიებს და თავიდან ჩვენი პროფესიული სასწავლებლები ყველა შეშინებულები. და ამას აქვს მიზეზი, იმიტომ რომ Microsoft-ს აქვს ძალიან ბევრი ფუნქცია, რომელიც უსინათლო ან სუსტად მხედველ ადამიანებს ასე ვთქვათ, ეხმარება გაერკვა სიტუაციაში წამკითხველი პროგრამები და ასე შემდეგ. თუკი ტექნიკურად აღჭურვილი არის ადამიანი, მას შეუძლია თავისუფლად იმუშაოს კომპიუტერთან. ამიტომ რამდენიმე ესეთი ასე ვთქვათ ბენეფიცი არის გვყავდა. ასევე არის სამშენებლო პროგრამები, მაგალითად მომპირკეთებელი შედუღება და ასე შემდეგ, რომელიც ასე პოპულარულია. და არის გარკვეული აგრონომიასთან და აი ღვინის შექმნასთან დაკავშირებული პროფესიები, უბრალოდ არც ვიცი ეს ტექნოლოგიებს უკავშირდება. თუმცა მან ნაკლებია მოთხოვნა. როგორც საკმაოდ დიდი მრავალფეროვნება მას და როგორც ვიცით სამი პროფესიის არჩევის საშუალება ეძლევა, თუმცა უნდა იყოს მეტნაკლებად ერთი მიმართულების. როგორ არის ეს პრინციპი? დიახ, აქ თქვენ კარგად გარკვეულ ხართ საკითხებში. ესეთეთ რომ მომზადებული ხარ. ანუ ესეთი ლოგიკა არის, რომ საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირს გარკვეულ ჭირდება პრაქტიკულად მოსინჯოს პროფესია, სანამ გადაწყვეტილებას მიიღებს. შესაბამისად, მაგათაც კულინარიაში არის სხვადასხვა მიმართულებები და ის ასახელებს ამ სამ მიმართულებას და როდესაც მოდის პროფესიულ ტესტირებას უწოდებთ მას, მასწავლებელი გაცნობილია მის დოსიეს, ასე ვთქვათ, რა შეუძლია, რა მოცემულობა აქვს ამ ადამიანს და აქტიობები აქვს მომზადებული, ვთქვათ, სალათის მომზადება და ასე შემდეგ და ხდება პროცესის დაკურება, ის აკეთებს ამას ინსტრუქციებით, მერე გადადის მეორე პროფესიაზე, შეიძლება ეს მეორე დღეს მოხდეს და მერე ერთად ხდებიან და იღებენ გადაწყვეტილებას, რა უფრო გამოუვიდა რა უფრო საინტერესო იყო მისთვის, იმიტომ რომ ინტერესი არის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი. ხანდახან იმაზე უფრო მნიშვნელოვანი, რა კარგად გამოგდის. ანუ ხანდახან ესე უფრო, იმიტომ რომ ხარ დაგეგებდა სხვანაირი მოტივაცია. და მე უფრო ხვეწავ ამას. ანუ ამიტომაც არის ეს შესაძლებლობა არჩევანის. თუმცა ზოგიერთი ადამიანი პირდაპირ მარტო პირდაპირვე თავის არჩევანს მოდი და მარტო ერთ პროფესიას მოსინჯავს და ეს არის. ანუ არაკეთებს ამ ჩამონათვალს და არჩევანის საშუალებას არ აძლევს საკუთარ თავს რატომღაც. დიდი სიხარულით იღებენ ეს ადამიანებს სამსახურში თუ აქვს პრობლემა და ისწავლეს. ყველაზე კარგია რომ ამ ადამიანებმა დაუშვათ ადამიანებმა ისწავლეს ჭიქის გაკეთება. და დაუშვათ არის ქარხანა სადაც აკეთებენ ჭიქებს და დაინტერესება აქვს ადამიანს და თქვენს დროს შეესავაზოთ აი ამ ქარხანას. ანუ ქარხანა მზად არის რომ ესეთი მოდი ისინი ამომერე რომ ჩვენ განსაკუთრებულები არ ვართ. ისინი ჩვეულებრივი ადამიანები არიან. უბრალოდ მოდი ის თქვა ჩვენ მათ უყურებთ ხოლმე განსაკუთრებულად. ანუ არის შიში ანუ ამ დამსაქმებლის ხრიდან რომ ეს ადამიანი ავიყვანო თუ არა. ანუ როგორ არის? საქმე ამხრივ. დიახ, ანუ ძალიან კარგი კითხვა. ამ კითხვაზე პასუხს გადაცემთ, გუშინ რაღაცას კითხულობდი და იქ ესეთი ფრაზა იყო, ერთ-ერთი ქალბატონი სახელდაგვარს ვერ გავიხსენებ, არა ქართველი, რა თქმა უნდა, რომელსაც დაარსა ფორუმი შეზღუდვებისთვის კონდა პირებისათვის და ესეთი კითხვა გამოვიდა სიტყვა და თქვა რომ ანუ განა რა ჭირს ჩვენ ორგანიზაციას რომ ჩვენ ვერ მოვიფიქრეთ გზა რომ გავიაზრო ჩვენი მოქმედება ჩვენი მუშაობის სტილი ისე რომ ეს ყველასათვის იყოს ხელმისაწვდომი ანუ ეს პრობლემა ძალიან დგას ქართულ დამსაქმებლებში რომ ეს კითხვა დაუსვან საკუთარ თავს არა მარტო დამსაქმებლებში ალბათ ჩვენში ასევე საგანმანათლებლო სივრცეშიც იმიტომ რომ რო გითხრათ რომ დიდი სიხარულით ხდება მეთქი ეს პროცესები სადღაც დიდი სიხარულით მაგრამ ალბათ პროცენტული მიმართება რომ ვთქვათ
ეს 30%-ია, ვინ ძალიან ღია. მე ვნახე ერთ-ერთი დამსაქმებელი, არ შემლეთ ვარ დავასახოში ვარ რეკლამა იყოს. ტაქსიზე ხომ არ ამბობთ? არა, ჯეოკო არის ესეთი ორგანიზაცია, ანუ რომ მას მოწყვლადი ჯგუფების წარმომადგენლები დაასაქმა, გარკვეულია, ასე ვთქვათ, კრიმინალური წარსულის მქონე ადამიანები და ისინი გახდნენ სრულფასოვანი წევრები საზოგადოების, იმიტომ რომ მას არ შეეშინდა ამ გადაწყვეტილების მიღება და არის ეს პრობლემა, არის ბარიერი დასაქმებასთან დაკავშირებით და აი ამ სტერეოტიპის, ანუ ჩვენ კვლევა ჩავატარეთ, რომ საჩვენა რომ დამსაქმებლებს აშინებთ. ერთადერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ შიში არის ის რომ ისინი ვერ შეძლებენ დაკისრებული სამუშაოს განხორციელებას. ანუ საგანმანათლებლო როგორია პრაქტიკა? ანუ პრაქტიკა არის ის რომ ჩვენ დამსაქმებელს არ მოუწოდებთ ქველმოქმედებისგან. ჩვენ ეუბნებით რომ ესაც გთავაზობთ კადრს. მას ნამდვილად დიახ, მოსინჯეთ, მიეცით შანსი გამოსაცდელი პერიოდში და ასე შემდეგ. ასაკურველი, ანუ აქ არ არის იმაზე ლაპარაკი რომ ეს ბიზნესია, ეს მოგებაზე ორიენტირებული საქმიანობაა და ჩვენ ეს გვესმის. აქედან გამომდინარე ჩვენ ვმუშაობთ ძალიან ბევრს ახლა ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად რომ შეიქმნას ესეც კვლევამ დაგვანახა დამაკავშირებელი რგოლი დამსაქმებელსა და შეზღუდულ შეზღუდულ მქონე პირშორის ასე ვთქვათ და ამათქვიათ sale manager-ები დაახლოებით. სხვადასხვა ის sale manager-ის კვალიფიკაცია უნდა ქონდეს ამ პირს და არა რაღაცა ფსიქოლოგი. ზუსტად კარგად შეესწავლოს ეს ადამიანი. დიახ, უნდა გაყიდოს კარგად ამ ადამიანის უნარები და მათქვიათ ესეთი შეჯერებით ესეთი ინგლისური საწეხელწოდება job coach-ები. თამსოფლიოში ესენი საწერინებენ ეძებენ დამსაქმებას, იმიტომ რომ ზუსტად იციან ამ ადამიანს რა გამოსდის და ცდილობენ რომ იმის შესაბამისი პოზიცია უპოვონ, ქარხანა იქნება ეს თუ კომპანია და ამიტომ არც დამსაქმებელი არ ყავთ მერე უკმაყოფილო, იმიტომ რომ შესაბამისობას ადგენენ. სხვათაშორის ამ job coach-ის აუცილებლობა და სურვილი შეიძლება გაუშვეს ნებისმიერ ადამიანს, რომელიც კი ცდილობს რომ იპოვოს სამსახური ალბათ. ის უფრო მაგარი სამსახური იყოს მერე ეს job coach-ი. შეიძლება გახდეს ეს თავისთავად კარგია, როცა თქვენ ვიღაცა გამზადებთ იმის, სადაც უნდა იმუშაოთ. კი ბატონო, მე დაგეთანხმებით, სად შენ შეესთავაზე შენ თავს დამსაქმებელს და სად ესა ცხვაზე საუბრობ. შენ თავზე მოდი ესე ვთქვა, კი ბატონო, სივით მიდიხარ და ყოველთვის რაღაც პრობლემა არის, შენი თავი როგორ უნდა შეესთავაზო და ნუ არ გამოგივიდა, მაგრამ აი ეს ვინც იცის კარგად ეს საქმე, ის ლაპარაკობს ცხვაზე. ჩვენ უფრო მეტილად ჩვენ თავზე გვიჭირს საუბარი. მე უფრო ნიაზე ვილაპარაკებ კარგად ვიდრე ჩემს თავზე. ხო, გასაგებია და აბსოლუტურად გეთანხმები და ამიტომაც ასე ვთქვათ, დოროთ უფრო წინ წასულ ქვეყნებში ესეთი სერვისი აქვს შექმნილი, რომელიც აადვილებს ამ ურთიერთობებს და ობიექტურ ასე ვთქვათ რეალობასაც აახლოებს. ისიც ზუსტად ეუბნება, რომ ერთ-ერთი მაგალითი არ ვიცი რომ აქ თუ არა მოვიყვა, ერთი შვეიც არა, შოტლანდიელი ექსპერტი გვეყვებოდა, რომ მოვიდა ჩემთან ერთი ადამიანი, job coach-ერი იყო ეს კაცი წინა ცხოვრებაში, მე ბევრი რეგალია გაიარა და მოვიდა ეს ადამიანი და იძახეს რომ მაქვს ეპილეფსია, მე ანუ ძალიან ბევრ გამღიზიანებელზე ესევე თქვა რაღაცა პრობლემები მექნება, მიყვარს სიჩუმე და გარდა ამისა თვითონ არ ყვებოდა, მისი მეორე ყვებოდა ამის შესახებ და აი რაც კარგად გამოწოდა ყოველ ხელის მექანიკური მოძრაობა, ანუ აი რაღაცა ის იყო, სულ ბევრი არაფერი გამოდიოდა ამ ადამიანს, რაღაც ესეთი ამ ეს იარა და უპოვა სამუშაო ბიბლიოთეკაში, სადაც იყო სრული სიჩუმე და ყდებს წინა ყდებს ცვლიდნენ და ჭირდებოდა ანუ ეს მოხევა. ხდებით აი პრინციპი ამაზეა ლაპარაკი. იმ ბიბლიოთეკა შეეძლო ეს ხვისთვისაც დაევალებინა, მაგრამ იმ ბიბლიოთეკა და ქსელს ჰქონდა ამის ცნობიერება, რომ სხვას თქვა უფრო სხვასთან უფრო პირატეს მდგომარეობაში აღმოჩნდებოდა, როცა ეყოლებოდა დასაქმებული, იმიტომ რომ ეს არის ეს დიდ ბრიტანეთში გადაიტანეს, მაგრამ ეს მოქმედება იქ უპოვეს ეს ამბავი მოკლედ და ამიტომ იქ წახალისებულია ეს და ჩვენთან ნელ-ნელა ნამდვილად შემოდეს, იმიტომ რომ სოციალურ ქსელში ძალიან აქტიურად ჩანდა ბოლო დროს აი ეს ფოტო, რაც ცოტა ხნის წინაც გითხარით, სადაც ტაქსის ერთ-ერთი ოპერატორი, ერთ-ერთი კომპანია, მთლიანად ოპერატორები იქ ყავთ შეზღუდული შესაძლებლობის პირებს. ყოველ შემთხვევაში ერთი ოფისი ნამდვილად მათით არის მოცული, არის გადასარევი საშუალება და შესაძლებლობა მათთვის. რა თქმა უნდა, ნუ ახლა ჩვენ რაღაცა სხვა ქვეყნების მაგალითს როყვებით, ანუ ესეც არ არის, იმიტომ რომ იგივე ტელევიზიებშიც არის რაღაცა პრეცედენტები დასაქმების, იგივე სახელმწიფოს, მაგალითად ჩვენს ყავს დასაქმებული საგანმანათლებლო საჭიროების რამდენიმე პირი, ანუ სხვა უწყებებსაც აყავ დასაქმებული. გითხარით რა, კონფერენცია იყო რამდენიმე ხნის წინ სოციალური მომსახურების სააგენტომ და ჯანდაცვამ გააკეთეს ჩვენთან ერთად და დასაქმებულები გამოვიდნენ სულად ჯამრთელი, ასე ვთქვათ, მიმართვებით, რომ მათ გამოცადეს ეს, გააკეთეს და დაასაბუთეს მათი ბიზნესი როგორ წაადგა ეს საქმე. ამიტომ ეს ნელ-ნელა იმედი მაქვს რომ ჩვენ ვითარდებით და წენიობდივართ და კარგი კადრი ყოველას ჭირდება. სხვათა შორის კვლევებმა აჩვენა რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები არიან
ძალიან მოტივირებულები, ძალიან ჩართულები, ორგანიზებულები, ნაკლებად აგვიანებენ და ანუ დიდი ერთგულება შეულეთ თავიანთი სამუშაოს. ან არა აქვთ ესე თქვა მონაცვლეობა სამუშაოზე, ძალიან ხშირად ანუ მოიყვან კარგი კადრია და მე მიდის ხო სხვა სამ ესეც არის ხოლმე ორგანიზაციის პრობლემა და მათ ახასიათებთ უფრო დიდი პერიოდებით დარჩენა, სადაც მუშაობენ იქ. ანუ ესეც ანუ გარკვეული სტაბილურობა არის დამსაქმებლისთვის. ამიტომ ესეც არ არის საქმე, რომ ჩვენ გვჭირდებოდეს შეზღუდვა. გამოდის რომ კომპანიასაც ჭირდება ამ შემთხვევაში მოწყალება, დიახ. არა, სახელმწიფო არის ჩართული იმაში, ანუ აქვს სახელმწიფოს უფლება რომ დაუშვათ აი კომპანიას ვთქვა რომ შენ უნდა აიყვანო დაუშვათ წელიწადში ერთხელ ერთი თანამშრომელი და ანუ შე ანუ აქვს უფლება სახელმწიფოს რომ აი ესე დაავალოს კომპანია აი ამ ადამიანებს. ან თვითონ კომპანიები თვლიან ვალდებულად დიდი დაუშვათ. კანონით ალბათ არ არის ეს ყველაფერი, ხო, არის რაღაც მორალური პასუხი. კანონი არის, ეს უბრალოდ სადღაცას დაუშვათ უნდა იყოს ერთი ანუ ესეთი ადამიანი თუ მოვიდა დაუშვა და მას უნდა სამსახურიო. შენ არ გაქვს უფლება რომ ეს ადამიანს უარი უთხრა. არ გაქვს, ხო? კარგი კითხვა, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ბევრ ქვეყანაში ადაპტირებული მაგალითად სქემა, კოტირების სქემა, როდესაც კანონით განპირობებულია როგორც კერძო ასევე სახელმწიფო სექტორს ევალება, რომ თქვა რაღაცა რაოდენობა თანამშრომლების თუ ყავს, თქვა 2%, ზოგან 5%, 6% ყავდეს საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირი და თუ კი არ აკეთებს ამას, მაშინ ჯარიმას იხდის შესაბამის ფონდში, რომელიც მე მხარდაჭერას უწევს დანარჩენ დამსაქმებლებს. ჩვენ ქვეყანაში მსგავსი არ არის სოციალური მომსახურების სააგენტოსთან თანამშრომლობით ხოთა შორის მათ ჰქონდათ რამდენიმე ინიციატივა და აპირებენ რომ გააკეთონ პილოტირება. კოტირება არ შედის თქვენ თამაში. ერთი არის რომ უნდათ სამუშაო ადგილების აი ესე ვთქვათ როგორ გითხრათ ანაზღაურებადი პრაქტიკა უთხრას ვთქვათ დამსაქმებელს რომ ოღონდ თქვენ მიეცეთ ამ ადამიანს საშუალება რომ თქვენთან სამითო პრაქტიკა გაიაროს და მე გადაგიხდით ან ამ ადამიანს გადავხდი ან თქვენ გარდა ამისა ადგილების ფიზიკური გარემოს მოწყობის თანხა აქვს ასე ვთქვათ ჯერ მე მათ მაგივრად ხა ესე ვლაპარაკობ უბრალოდ პროექტია არ ვიცი ჯერ რამდენად ეს დამტკიცდება თუ კი ორს მაინც აიყვანს ვთქვათ დაწესებულება საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირს და ესაჭიროება რა ფიზიკური მოწყობა მზადარია რომ აუნაზღაურონ აი ესეთი პროექტი მოიფიქრეს რომ მაგრამ ეს არ იქნება ვალდებულება ეს იქნება უბრალოდ მაინც კეთილნებაზე დამოკიდებული მსგავსი კანონი რაც თქვენ თქვით ამ ეტაპზე ჩვენ ქვეყანას მიღებული არ აქვს არის ადმის ესეთი ანუ კი, კი, ძალიან ხშირი, ანუ თითქმის აი მაგალითად ავსტრიაში არის ყველაზე უფრო დაბალი უმუშევრობის მაჩვენებელი ზოგადად ქვეყანაში და მათ შორის საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირთა მიმართებაშიც, იმიტომ რომ კოტირების ძალიან ესეთი სქემა მოქმედებს პოლონეთში არის ერთ-ერთი ძალიან წინწასული აი ამ თვალსაზრისით ქვეყანა, იმიტომ ოსტაბჭოთა ქვეყანა არის და ძალიან ბევრი ნაბიჯები გადადგა ამემართულებით და ფონდი საკმაოდ ბევრ მხარდაჭერას უწევს კარგ დამსაქმებელს და აჯანიმებს ის იმას ვინც არ ეხლის. კი, ადაპტირებული პრაქტიკაა ეს ქვეყანაში. სკოლებში განათლებას რომ დაუბრუნდეთ, არსებობს ძალიან ბევრი პრობლემა, რომელიც შეიძლება რომ დადგეს ამ ადამიანების წინაშე და როგორია თავარი გამოწვევები, რომლებიც დღეს არსებობს. თავარი გამოწვევა, ანუ ძალიან ზედაპირული თემით რომ დავიწყო, ჯერ მაინც რჩება ფიზიკური გარემო. ვინაიდან ყველა ადამიანს ჯერჯერობით არ შეუძლია სახთანახოს განათლების მიღება, თუმცა გარკვეული მექანიზმები არის, რომ უნდა მიმართო ინფრასტრუქტურის სამსახურს, რომელიც არის განათლების სამინისტრო სიპი და ისინი თქვა ცდილობენ, რომ სადაც კი გამოშდება საჭიროება, დაიწყონ ადაპტირება. ადაპტირებაზე როცა ვლაპარაკობთ, ეხლა კიდე კაი და ძალიან ბედნიერია, რომ შემოვიდა 51-ე დადგენილება, რომელიც ანუ მინიმალურ სტანდარტებს მაინც აწესებს ქვეყანაში, თუმცა ვისურვებდი, რომ გამდიდრდეს 51-ე დადგენილება და თქვა უსინათლოების და სხვადასხვა ჯგუფების ინტერესები კიდე უფრო გამოიკვეთოს. ანუ ფიზიკური გარემო არის ერთ-ერთი და ცოტათი პრობლემური საკითხი და გარდა ამისა ტრანსპორტირება, ანუ საქართველოში თითქმის არსად არ გვაქვს ესე ადაპტირებული ტრანსპორტი და ეს არის პრობლემა, იმიტომ რომ თუ ვერ მოვიდა ადამიანი გადასაბულებაში, ახლა მართლა ცოტა ამხრივ თუ მიმდინარეობს რამე ძვრები სახელმწიფოს მხრიდან, რომ ტრანსპორტის მორგება მოხდეს ამ ადამიანებისთვის. არის თითქმის ყველა ტრანსპორტს უნდა გქონდეს და აქვს მეგონი თუ არ ვწდები. იცით რა, ანუ ეს საკითხი ცოტა ესეთი, ამბობენ რომ აქვს, მაგრამ არავინ არ იყენებს, არაჩერებენ, ეს ქვემოთ არ ჩამოიწევა ეს სატრანსპორტო საშუალება. ვიცი რომ ამაზე მუდმივად არის თქვათ მუნიციპალ, ანუ მერიაში საუბარი, არა მარტო ჩვენი ქალაქის, არამედ სხვა თვითმართველობასაც რომ ხვდები, მაგრამ ზოგიერთ თვითმართველობას დაძლეული აქვს, მაგრამ ბათუმში ვიყავი და ძალიან მნიშვნელოვანი არის პრობლემა დაძლეული. აი ზოგდიდი მუშაობს ძალიან აქტიურად ამ საკითხზე, უბრალოდ ეხა ვინც ვისაც შევხვდი ისინი მახსენდება, ალბათ შეიძლება სხვაებიც მუშაობენ. ამიტომ ეს ალბათ
მათუ მოიწვიოთ ერთი გადაცემა შეგვიდავთ ამ საკითხს საინტერესო იქნება ჩვენთვისაც რომ ეს საკითხი ასე ვთქვათ უფრო ღრმად გავიგოთ. მეორე ხა სკოლას რომ დაუბრუნდა და სხვის ბოსტანს რომ არ მივალ არის სკოლის მასშტაბლებების საკითხი 75000-ზე მეტი მასშტაბებელია საქართველოს მასშტაბით და ყველგან აყვავს ბავშვი სკოლაში და ყველა მათგანს არ აქვს ტრენინგი გავლილი ინკლუზიურ განათლებასთან დაკავშირებით, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ გარკვეული კომპეტენციების საკითხი დგას ზოგჯერ გარკვეულ შემთხვევებში, რომ შეიძლება ბავშვი ყავდეს და არ იცოდე, ვთქვათ, როგორ იმოქმედო, როგორ ასწავლო, მაგრამ ვთქვათ, ტრენინგი არ გაგივლია. მეუხედავად იმისა, რომ აბსოლუტურად უფასოა მათთვის ეს ტრენინგები, მაგრამ დიდი რიგია და ასე შემდეგ, ანუ მე მათ მასწავლებელს არ ვაბრალებდი ახლა ამას. ანუ აი, ვცდილობთ, რომ მეტი და მეტი რესურსი ჩავრთოთ, რომ სადაც კი საჭიროება გაჩნდება, მასწავლებლები დავატრენინგოთ. Ну, ан მიყვარს ეს თემა, ძალიან ძალიან ესეთი გაწკეპნილი, მაგრამ საზოგადოებრივი ცნობიერება, მაგრამ რეალური პრობლემაა, იმიტომ რომ თუ არ გინდა, თუ ვერ ხედავ შენ ამ ადამიანს, თუ არაღი ხომ როგორც ადამიანს, როგორც ძალიან დიდი ღირსების მატარებელს, ხო? იქ უკვე სწავლების პრობლემა ნამდვილად დგება და სამწუხაროდ სხვადასხვა ჯგუფებთან მიმართებაში ეს პრობლემა დგას. მშობლები ზოგჯერ მოწინავე ადგილებში არიან ხოლმე ამ მომენტში, რომ ამთავრებთ იმით, რითიც ვიწყებთ, რომ საზოგადოებრივი ცნობიერების პრობლემა ყოველთვის ეს არის პატარა თემა სამწუხაროდ. უბრალოდ ძალიან ყადაღებულია და მე ანუ მე გეტყვით არის კვლევების ნაკლებობა უფრო მეცნიერული თუ გინდა და ასე შემდეგ, ხო, რომელიც ამ ასე შემდეგ გადაცემაში გავარდოთ ამ თემაზე საუბარი ძალიან საინტერესო ინიციატივაში მარიკა ზაქარაიშვილი პროექტის ინკლუზიური განათლების დანერგვა საქართველოს პროფესიული განათლებისა და გადამზადების სისტემაში დირექტორი იყო ჩვენთან პირდაპირ ეთერში, რომელმაც ძალიან საინტერესო თემაზე ისაუბრა და ჩვენ მას წარმატებებს ვუსურებთ, ჩვენ კი გემშვიდობებით ხვალინდელ დღემდე და წარმატებულ დღეს გისურვებთ. ნახვა. ჩვენ წარმატებები, ბევრი დროებით.